გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ ვართ ყველაფერი ერთად, ჩვენი YouTube არხის სახელია ყველაფერი ერთად, ჩვენ ვართ ერთმანეთის ბიძაშვილები და ჩვენ ვართ ასე რომ ვთქვათ ძმები. ხო, ჩვენ ვართ გეიმერები, ვთამაშობთ სხვადასხვა თამაშებს. აი აქ რასაც ხედავთ, ყველაფერს გადავიღებთ. ამ მანგას შეიძლება გადავიღოთ, Roblox გადავიღეთ, PUBG-ს, Brawl Stars, Free Fire-ს და Brawl Stars. Brawl Stars აქ არ არის, მაგრამ ვითამაშებთ. სხვა ადგილას მაქვს შენახული Brawl Stars-ი და კიდევ უფრო მეტი თამაშია, ეს უბრალოდ ნახევარია მარტო. ხო, ჩვენ ვართ 11 წლის. ამ YouTube არხის მომგონებელი, ვინც მოიგონა, ჰქვია ანდრია და ის არის 12 წლის, მე კი ვარ მისი თანაშემწე გიორგი გიორგი 11 წლის. ჩვენ ვართ ტაბატაძეები, ჩვენ ვართ ტაბატაძეები. ჩვენ ჩვენი ამ ახალი წელიწადი დაგვიანებულ ახალი წელს გილოცავ და ჩვენი თხოვნა ექნება, რომ ერთ გამომწერზე ავიდეთ. და ერთი ხუთი კომენტარი მაინც იყოს და მოგვესალმეთ. ნუ ასე, ხუთი ლაიქიც კაი იქნება და ერთი გამომწერი თუ მოგვემატება და ერთი კომენტარი ან ორი კომენტარი, მაშინ უკვე დავიწყებთ თამაშებს. Brawl Stars იქნება, Roblox იქნება, PUBG იქნება, და შეგიძლიათ დაგვიწეროთ Roblox-ში ან სადმე სხვა თამაშები გვითხრათ რა თამაშები ვითამაშოთ. ყოველ დღე ვეცდებით რომ ვიდეო დავდოთ. თუ ეს გაცნობა, ერთი ორი კომენტარი მაინც ექნება. ხო, ჩვენ ასევე გვყავს დები. მე მყავს ერთი და, მის სახელია ბარბარე და ის არის 13 წლის. ანდრიას კი ჰყავს სამი და. ანა ტაბატაძე, ორიც არის ტყუპი, ნია ნიტა და ანა არის 17 წლის და ტყუპები არიან 8 წლის. ხო, ცოტა ნერვიულობ, რადგანაც უკვე გითხარით რომ პირველი ვიდეო არის. უკვე მე მეორე ვიდეოზე თუ გადავალთ, ერთი კომენტარი თუ იქნება, ერთი კომენტარი, ერთი გამომწერი და ოთხი ლაიქი, ან ორი ლაიქიც უკვე გათამამებულები ვიქნებით და ვიდეოებსაც დავდებთ. კაი, აი ამ თამაშებიდან გითხარით რომელი ვითამაშოთ კომენტარებში. ერთ-ერთი აირჩიეთ. ხო, Brawl Stars-ში როდესაც ვითამაშებთ, შეიძლება ვითამაშოთ ერთი ერთზე, ან რამე ერთად თამაშები. ნუ სამწუხაროდ მე PUBG-ს არ ვთამაშობ და არც ამ მანგას, ამიტომაც როდესაც ვითამაშებთ ხოლმე შეიძლება რიგ-რიგობით ვითამაშოთ. რიგ-რიგობით მოვრიგდეთ. Free Fire, Roblox და Brawl Stars-ზე კი არ არის პრობლემა. მოდი ამ ვიდეოს ძალიან დიდი ხანით არ გავწელავთ, მაქსიმუმ დრო იყოს 5 წუთი, რადგანაც ეს ჩვენი პირველი ვიდეოა, გაცნობა არის და ასე რომ ვთქვათ, გვინდა რომ YouTube ჩანელის გახსნა არის, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ვცხოვრობთ ქალაქ, მე ვცხოვრობ გიორგი ქალაქ რუსთავში, ანდრია ცხოვრობს ქალაქ თბილისში. ხო. ხო, ჩვენ სოფელი გვაქვს ქალაქ ხაშურში, სოფელ ცხრამუხაში. ნუ არ ვიცი გაინტერესებთ თუ არა, მაგრამ ეს მაინც მოვაყოლე. თუ ხართ თუ ვინმე ხართ საქართველოდან, თუ ხართ ქალაქ ხარიში, ხართ ქალაქი ხაშურიდან, ნუ რომ გაიგოთ რომ ჩვენც მაქედან ვართ. მე და ანდრიაც ხაშურიდან ვართ, ქალაქ ხაშურიდან ვართ დაბადებულები. ხო. ბოდიში ცოტა ხუმრობებისთვის. ხო. ცოტა ნერვიულობთ. ხო, კიდე შეიძლება გადავიღოთ რამე სასაცილოები, აი მაგალითად. სასაცილო თამაშები რა? ხო. ვიღადაოთ. და ეგეთი რაღაცა. ვიღადაოთ, მაგალითად Free Fire-ში რაღაც ეგეთებში. Free Fire-ში, PUBG-ში, ვიღადაოთ სხვა Roblox-ში. ვიღაცებს. ხო, და კიდევ Roblox-ში რა თამაშსაც დაწერთ კომენტარებში, იმას ვითამაშებთ. კაი. ეს იქნება Blox Fruit-ი, Broken-ი, ან რამე სხვა.. ეს იყო დღეს ჩვენი ვიდეო, ამითი დაგემშვიდობებით და გილოცავთ დაგვიანებით 2026 წელს. ეს წელი იყოს თქვენთვის ბევრი კარგი და ბედნიერი დღე. ბევრი კარგი და მხიარული წელი იყოს. ნახვამდის. ნახვამდის.